500 კილოვოლტიანი მაღალი ძაბვის ელექტროგადამცემი ხაზის იმერეთის აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს მარტვილის რაიონის სოფელ დიდჭყონში. ადგილზე მობილიზებულია სპეცტექნიკა, დაზიანებულ ელექტროგადამცემთან არიან საქართველოს წარმომადგენლები. მათი განმარტებით აღდგენითი სამუშაოები დღის ბოლომდე დასრულდება. როგორც სპეციალისტები აცხადებენ, გადამცემი ხაზი კლიმატური პირობების გამო დაზიანდა. გუშინ მოხდა იმერეთის ელექტროდამცველი ხაზის ავარიული გათიშვა. ღამის განმავლობაში ჩვენი ბრიგადები იყვნენ შემოვლაზე. დაახლოებით დილის 6 საათზე ვიპოვეთ კერა, სადაც სავარაუდო ავარიის კერა იყო. ამის შემდგომ მიმდინარეობს სამუშაოები და დღის ბოლომდე აღდგება აღნიშნული ელექტროდამცველი ხაზი. საქართველოს თითქმის მთელ ტერიტორიაზე ელექტროენერგიის ავარიულ გათიშვას სამართალდამცველები შეისწავლიან. დაზიანებისა და მისი აღმოფხვრის შესახებ დეტალები ენერგეტიკის მინისტრმა სახელმწიფო ელექტროსისტემის ხელმძღვანელისგან მოისმინა. სულხან ჭუმბურიძის განმარტებით პირველადი ინფორმაციით დაზიანების მიზეზი ტექნიკური პრობლემა იყო, თუმცა სხვა ვერსიების, მათ შორის დივერსიის გამოსარიცხად მიმდინარეობს გამოძიება. ენერგეტიკის მინისტრის განმარტებით ელექტროენერგია მიეწოდება სასიცოცხლო მნიშვნელობის ობიექტებსა და მოსახლეობას. ამ დროისთვის უკვე აღდგენილია 220 კილოვოლტიანი გადამცემი ხაზები კოლხიდა და პალიასტომი ერთი სამუშაოები გრძელდება იმერეთის მაღალი ძაბვის გადამცემზე. პრობლემის დროულად აღმოფხვრის გამო ენერგეტიკის მინისტრსა და სომხურ მხარეს დახმარებისთვის მადლობა გამოუცხადა საქართველოს პრეზიდენტმა. იმისთვის რომ ყველა ეჭვი გამორიცხული იყოს, ეს გამოძიება უნდა ჩატარდეს თავიდან ბოლომდე და ამისთვის ჩვენ მზად ვართ. ვიუეცით განკარგულება თვოსადგურს და ის უკვე ამ წუთებში ჩართულია. დივერსიფიკაცია გავაკეთეთ და ამ დროისთვის ჩვენ ორი ქვეყნიდან გვაქვს იმპორტი იმისთვის, რომ ეს დრო სანამ ჩვენი შიდა ხაზები გვექნება აღდგენილი, მოსახლეობისთვის მტკივნეულად გადაიაროს. მე მინდა პირველ რიგში მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდა, აგრძელებს სამუშაოებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს მეგობარ სახელმწიფოს, სომხეთს. მინდა მადლობა გადაუხადო ჩემს კოლეგა მინისტრს იმისთვის, რომ გუშინ ძალიან დიდი დახმარება აღმოუჩინეს საქართველოს ჩვენ მოგვაწოდეს ელექტროენერგია. ასეთი გახარებული ნაციონალები მე არ მინახავს ბოლო 2 წელია უკვე. ძალიან საინტერესო იყო მათი მიდგომები იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო 2 საათის განმავლობაში ჩაბნელებული იყო და ძალიან აღფრთოვანებულები იყვნენ ამ ყველაფრით.